ისევ ჩემი ოჯახი არის ბედნიერი. ჩემი საყვარელი ადამიანები. ზეგვა იოგა. როცა ჩემს თანატოლებს ვეხმარები ტკბილეულებს და ჩემ ნაშრომ დახატულ რაღაცებს ჩოქნი. ბოსეწნესე დავდება. ბადეშავთ. როცა მეგობრებთან ერთად ბურთს ვთამაშობ და ველოსიპედით რომ ვკატავ. ლამაზი ხატყავი ცოდე და პორტრეტების ხატვა. გამოვიდა წარმატებული რაგბისტი და გავახარ ჩემი ოჯახი. ფეხბურთელებაზე. ლამაზად ცეკვავდე და ლამაზი ვიყო. დიდი რო გავიზდები, მაგარი მანქანა რომ ეყოლე. ჩემი ოსება მწვანეა. წითელი. ვარდისფერი, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ეს ფერი. ჩემი ოცნება არის ყვითელი. ვარდისფერი.